ქვემო არწევი და მუმლა ანტკარი გამყოფი ხაზის სოფლების შემადგენლობაში შევა. რეალურად ეს სტატუსი არც ერთი სოფლის მაცხოვრებელს არ უნდა ახარებდეს, თუმცა ქვემო არწევის მოსახლეობას ეს სიახლე ნამდვილად გაახარებს. იყო აქციები მუნიციპალიტეტის გამგეობასთან და იმ საოკუპაციო ხაზის შეხსენება, რომელიც ქვემო არწევის ბაღებშიც გადის. სოფელს ოკუპირებული მაქსის უბანი ესაზღვრება და შესაბამისად ადგილობრივები გამყოფი ხაზის მოსაზღვრე სოფლის სტატუსს ითხოვენ. ქვემო არწევის მოსახლეობა გამყოფი ხაზის მოსაზღვრე სოფლების სიაში შესვლას უკვე რამდენიმე თვეა ითხოვს. სოფელში ამბობენ, რომ მათ ოკუპირებული მაქსის უბანი ესაზღვრებათ და ისეთივე მძიმე ვითარებაა, როგორც პირობით საზღვართან მდებარე სხვა სოფლებში. ჩვენი აზრით, თუ მოგხედავენ, შეიცვლება ყველაფრითა. თუ ყველანაირად შეიცვლება ჩვენი სოფლის ამბა. აბანავით, უყურადღებას მიაქცევენ და გულისხმიერებას გამოიჩენენ. გოშველება რაღაცა და თუ არაფერი არ გააკეთეს და გულისხმიერება არ გამოიჩინეს და სოფეს არ მიხედეს, არაფერი არ გოშველება. ხან 200 ლარები, ხან 500 ლარები, სუფალანაირი დახმარება მიდის შვილო და ჩვენთან არაფერი არ არის დახმარება, საერთოდ არაფერი არ არის. და თუ არა ვართ იმ კონფლიქტის ზონაში, რა უნდა თიქ ის სამხედრო რო დგას, იქ მაშინ წაიყვან უნდა, სადაც არის იქ დააყენონ. ქვემო არწევში შექმნილ მდგომარეობაზე საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში გამართულ დროებითი სამთავრობო კომისიის ხდომაზე იმშელეს. შეხვედრის დასრულების შემდეგ ცნობილი გახდა, რომ ქვემო არწევი და მუმლა ანტკარი გამყოფი ხაზის სიახლოვეს მდებარე სოფლების შემადგენლობაში შევა. კომისიაზე გამიხილეთ ხუთი მნიშვნელოვანი საკითხი, საიდანაც სამ შემთხვევაში კომისიამ მიიღო დადებითი გადაწყვეტილება, ხოლო ერთი გადაწყვეტილება გადაიდო შემდეგ კომისიაზე დამატებითი ინფორმაციის წარმოდგენის მოთხოვნით. მიმდინარე პროცესები იქნა განხილული, როგორც უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტთა და ფინანსების საკითხები, ასევე როგორც ჩატარდა გათბობის სეზონი, რამდენად წარმატებით და პრობლემები იყო ამ მომავალში გავითვალისწინო და გაზეფიცირებაზე იყო საუბარი და დასრულებისკენ ვიდის. სამთავრობო კომისიის ხდომის გადაწყვეტილებით კმაყოფილები არიან ქვემო არწევლები და იმედოვნებენ, რომ ის შეღავათები მათთვის უახლოეს პერიოდში ამოქმედდება, რითაც გამყოფ ხასთან მდებარე სხვა სოფლები უკვე დიდი ხანია სარგებლობენ.